ერთ-ერთი სუფრელი ადრე კაჭობისთვის ნასამართლები მაგასთან და რაღაც დედაბარ და არაფერი არ ვიცი რა მოხდა როგორც მე ვიცი თავს დაესხა გარდაცვლილი თავს დაესხა და ჩემ შვილს გახდა ადრიათი წლის წინ და გვაყაჭა ვიცი ჩემ შვილთან რა გახდა ანგარიში გასასწორი არ ვიცი შვილი იმის მიმართ ცუდად არ აყოფილა პირიქით მე რომ ბრაზობდი თვითონ ნაწყვნარი დახოლმე რომ დედა იყო საცოდონ პიჭია არაფერი აი არაფერი იმის მიმართ აი განზრახული არ და რა დააგაყაჩავად მაშინ დაკავებული იყო ის პიროვნება 10 წელი და ციხიდან იყო გამოსული. ციხიდან გამოვიდა და თქვენ შვილს გაეცხა თავს. ალბათ ეხლა ჩემ შვილს დანასარტყავდა, ეგ მე არ დამინახია, არ ვიცი, მაგრამ იმიტომ იქ ამხანაგი გააცილა იმ გზაზე გაიარეს იმ წუთში არავინ იყო და ალბათ იქ იყო ჩასაფრებული ეს მოკლე. ჩემ აზრს ვიძახი და ხალხიც ეგრე იძახს, ალბათ იქ იყო ღობე გახსნილი იყო, შეუღობავი იყო, სადაც მკვლელობა მოხდა და ალბათ იქ იმალებოდა. რო გამოიარა დახტა იმ გზაზე გაიარა და რატო არ შეხვდნენ მაშინ იმ მეორე ბიჭმა ისამ ნახეთ და იმანას თქვა იქ გავიარეთ კაცი შვილი არავინ არ იყო იმ წუთში გამოიარა და ეტყობა იქ დია მე ის ვიცი რომ ჩემ შვილს ჩხირი არ გაუთლია დანა საერთოდ არ აღმოჩნია ბავშვობიდან ისე გაიზარდა რო დანა არ უხმარია არავის თუ იჩუბებდა ხელით იჩუბებდა თელმა სოფელმა იცის რომ არ იყო დანის მატარებელი ბიჭი არც მკვლელი არ გამიზდია მაგრამ რა ვიცი ალბათ შეხვდა ეგეთის და დაიწყო თავის თავი რამდენი წელიწადა თქვენი შვილი 23 გამიუბედურა შვილი 10 წლის წინ ოჯახი გამიუბედურა ჯანმრთელობა დაფარგე მე უკლეს შაქარი აქვს ეხლა შვილიც დამიღუპა თვითონ რამდენი წელიწადა იყო ეს გარდაცვალება გარდაცვლილი ალბათ რა ვიცი 15 საათი. თქვენ შვილზე რატო ქონ? ხო პატარა იყო და პატარა იყო და 15 თქულობდა რომ გაიზარდა ტურას ეძახიან ზედმეტ სახელს. გაიზარდა და როგორც მე ვიცი ამ მკვლელმა დაიმოყო ჩემი შვილი და მოკვლა. უთქვია რომ მე არა ვარ. მე ყაჩაღობაში ვარ. რა ვიცი, ცუდი განწყობით ჩემი შვილი იმის მიმართ არა. ესეთი ცივსის ქლაშვილი არ ამყავს ნამდვილად. ორი სიტყვით რო გითხრათ, თვითონ თქვენ გქონდა თუ არა ინფორმაცია, რომ ის გარდაცვლილი ოჯახს ემუქრებოდა ან კიდევ ეკონტაქტებოდა თქვენ თუ რამე ინფორმაცია ქონდათ ამის შესახებ?